ნინო. ბატონო. ნადის საჭმელი გავაკეთოთ დღეს. კი ბატონო. გურიაში მოხარშულ ქათამს რომ რაფერი იყო, რომ შევასუნელებ დედა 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 ახლა რომ გამახსენდა. ქათამს, მოხარშულ დედას. შეასუნელებ. რაფერი მყავს აგერ ნახე? გვალად მოხარშულ. შენ სანამ გეძინა ქალბატონო ნინო, ა? მე მეძინა. არა, მე მეძინა. მე რომ მეძინა და შენ რომ გეღვიძა. დიახ, დიახ. გასაგებია და მე რომ გაღვიძებ ყოველ 7 საათზე. 12-ის ნახევარზე რომ მობრძანდი, აი ქათამი როის დაკლული და როის გაკეთებულია ნახე. გასაგებია. ა, რაფერი გავაკეთე ნახე. გადასარევი. დაკალი შენ თვითონ, ხო? მე არ დამიკლავ, შენ მეცოდა ვერ მოგატყუებ. ეს არის გვალად მოხარშული. ა მე იღე. დედალი, ეხლავე ჩემო ბატონო. აჰა, შეხედე? შეხედე, რაფერი შენ რომ გეძინა და მე რა ნუ დამბანე ნინო. მაცა. გადამარო თავზე. თუ შეიძლება აქეთ მოხედე. ბულიონის ვანები. გამევიპრანჭე, გამევიპრანჭე. ეს ეხლა აღარ გვინდა, ზურ ამათ შეგვიძლია ბულიონი წვნიანი არ მინდა მაგის წვნიანი დანახვაც არ მინდა. შეხედე? აი ესე მრგვალად მოხარშულ დედალს შეასუნელებდებ. კვერცხი გამიფრცხვენი ზურიკო. ხო შეიძლება? კი, როგორ არა. მაგაში რომ მომეხმარო. მოქრო ბიჭი. ეხლა მე გავაკეთებ ამის შესატუტყ სუნელს. გაკეთე ბატონო. ვინ გიშლის? დღეს ძალიან სუნელებში ვართ რა. კაია მერე. კაია ხო. კი არ გვინდა. მაგრამ რომ უთხრა ცოტა ადამიანებს რა შოვი? კაცო, ეხლა განაყირი მაქვს სუნელი ქინძი ნიორი. არა, რაფერი სუნელი მაქვს, ნახე რაფერი ქინძი მე მოვკრიფე, შეხედე. ნინო, ვერ ვარჩევ მე იმას. კამას და ცერეცოს. ხო, კამა და ცერეცო. ეს შენ იცი გარჩევა? კი. ეს არის ცერეცო. ტყემალს რომ უნდა იგია? დიახ, რომ უნდა ჩაუფინო და მოხარშო და კამა არის მწვანე უფრო ხასხასა ისინი რო აქ რა ქვია. ფოთლები ქვია თუ წიწვები? ფოთლები კაცო, რა ის წიწვები? ხო წიწვები ვითა აქ ისა კამას აბა? რა შოვი ახლა მაგარი რა ზილა? ეხლა ძმარს შეურევ ცოტას, ამის სუნელს ვამზადებ. ქინძი ახალი დანაყილი. ამ ფერი ქათმები მიმქონდა ყანაში. კი ბატონო. ყანაში გვატანდნენ ჩვენ. დიდი კალათით. დიდი კალათი. მოდი გავამზადოთ დღეს მას. გავაკეთოთ რა პრობლემაა. კალათი არ გვაქვს თუ საჭმელი. და ახლა ექსკურსიებზე. ექსკურსიებზე ატანენ ბავშვებს. ხო, ვისაც აქ ეგ ისა დამახსოვრებული, ვისაც ბავშვობაში ბებიები აკეთებდნენ და სოფელში ყველა ნუ ადვილი წასაღებია. არის გემრიელი. მეც მატანდა დედაჩემი სულ ექსკურსიებზე. კვერცხით გამოტანენ შესუნელებულ დედალს. უიმე, უიმე. უფ, რა სუნელია ნინო? ძალიან კარგი, ძალიან, ძალიან. მოვყვეთ ცოტა ჩვენ ბიზნესზე? რა ბიზნესზე? სუნელის ბიზნესი რომ გვაქვს? რა სიტყვი? თვითონ ეცინება, ისეთ რამეს ამბობს, რომ თვითონ ეცინება. ხვალიდან მე და ნინო გავხდით ბიზნეს პარტნიორები. და გვექნება ქილებში, ოღონდ ნინომ არჩია 80 გრამიან კამ. ზურა! ნინო, ნუ მათქნევინებ ახლა ყველაფერს ნუ მომაყოლებ. მე შენზე მაქვს კომპრომატები და ყველაფერს ვიტყვი. მოყევი ყველაფერი. აი ბოლო ჩაწერა რომ გვექნება ახლა უსასრულოდ ხომ არ გაგრძელდება ჩვენი დუეტი. ბოლო რომ იქნება მაშინ ყველაფერს ვიტყვი. მოყევი, ყველაფერი მოყევი. ჯერ გაგაკეთებიებ ყველაფერს, რაც იცი და მერე ბოლოში ვიტყვი შენზე ყველაფერს. ყველაფერი თქვი, იცოდე, არაფერი არ დამალო. არაფერი არ დავმალო. 100 გრამიან ჭიქებში ასე ამ ხელებში. რაიმე ვინც მიცნობს მაგას არავინ არ დაიჯერებს რომ მე რამეს ვაკეთებ 80 გრამიან ქილებში და თან გასაყიდად. არავინ არ დაგიჯერებს, ყველა ამბობს. და შენზე კარგად დაიჯერებს თუ ყველა. ხო, კაი, აბა ვნახოთ. კი. აბა ვნახოთ. ჰაერს ყიდ და ახლა იმის გაყიდვა მოუწიაო რა. სუნელის, სუნელის. ხო და სუნელს ყიდით, ყიდით აგერ მაშინ. მე და ნინო ვართ პარტნიორები. და რა სიტყვის? სუნელებში. კაია მომე პატარა. და ნუ შემიჭამ კვერთხ, უნდა რა იყო კვერთხი, არ გვაქვს თუ რა იყო ახლა? რა გაჭირვება? შეხედე ნათია. შეხედე. რა შობი ნინო, რა შობი? ასე უნდა. და ბარტყებშიც კარგად წაუსვათ. უი და ეს რა იქნება, იცი? არ გადარჩევი ამას. ვერცხლი ქაღალდში უნდა გახოვა. აუცილებლად. ექსკურსიაზე მიდიხარ, თქვენ სად მიბრძანდებით? ვარძიაში? არცად არ მიბრძანდები, ეგერ სახლში ვარ. ვარძიაში გამიშვა ახლა. გენაცვალე უკვე თქვენ ხართ თვითონ საექსკურსიო ადგილზე მოხვედრილი. აი. მუცელში უნდა შევუწყო? აბა მუცელში ქონდა ეს კვერცხი და უნდა დავაბრუნო. ისე აი სუნელი ფას რომ წუსვე ის გემრიელია. არა, ძალიან გემრიელია. სუნელი ეს ამას ყველაფერს აკეთებს ქინძი. ნიორი. და ნიორი, ხო, ყველაფერი. საფრანის ყვავილი. და წითელი წიწაკაც. ნინო, ამას ჭადი უხდება თუ პური? რაც გინდა, ყველაფერი უხდება ამას. თუ ხაჭაპური? ყველაფერი ხაჭაპურზე დადებითი. ხა, всё. მეტი აღარ უნდა ეს სუნელი ზურიკო თუ არა სავსეა. კაია. გადამრევს აი ხალ, გადამრევს. აჰა. ნახე რა. დღეს მომეკლა მინდოდა, მაგრამ გადამირჩა. დღეს გადავრჩი. ბიზნეს პარტნიორები ვართ, სუნელთმედი. ნინო, პროცენტები შენ ჩაგერიცხება. სუნელის. ვაიმე, ველოდები. ხვალიდან თუ უფრო დააგვიანდება. ხვალიდან ვიწყებ. კარგი. რა ვარც იქნა, მე ვიქციე თავი კაი ადგილზე. რა ვარც იქნა, მოხვდი ბიზნესში. მოხვდი ბიზნესში, რა ვარც იქნა ბიზნესმენებში. გასწევს გულზე ჩემი ბიზნესმენი მეგობრები. არა, იმ ბანკას ვერ გაპატიებ, იმ 80 გრამიან ბანკას. აი ბატონო, მე მრავლდება ვატყობ ახლა მე ამბავ. всё, ზურიკო აღარ უნდა. შეიძლება კაი გადაირიოს რაღაცა, შეიძლება მოკვტეს ისი კომპიუტერისი. არ მოკვდება, ახლა მაგას ნახე რა ფერ მევიტანო კაი ცხელი ჭადი და რა ფერ დღეს ჩავაგდოთ აი ქათა. ბარკალი გიყვარს? ბარკლის გადანაჭარა მირჩონია. აა მომეთებში. აჰა, შენი გულის ჭირილი რა. შენ გენაცვალე რამხელა საინი მაქვს. წასწავლი. მაშ კვერცხები რომ აქვს? და არა, ფერი კვერცხები აქვს შით. აჰა, მომეთევში. ა ბატონო. უჰუჰუჰუ. ამაზე კაი საჭმელი თუ არსებობს დედამიწაზე? არა. ტეტა ტეტა ტეტა. ნადი გამახსენდა. ნათია, მოდი. დედა ნაჩი, არავის არა აქვს ნადი წამიყვანეთ. მე მას ახლა ხო დავჭრე ზურა? რას მეკითხები ახლა? აჰა, დავჭრე ახლა მე ამას. თავისი კვერცხიანა, გულიანა, სუნელიანა, ყველაფრიანა. ოჰო, ნათია, მოდი. დედა, დედა. კატებიც გადაირიენ ნინო. კატებიც გადაირიენ, მაგერ ნათია. მეგლასუნებიან ფეხებზე. გადაირია, გაცოფდა. ისეთი სუნი დგას. ვერთო მიაგებე ჩვენ ბებიებს, ბაბუებს. აბა. დადედა. მე მაინც მაფლიანი არა დაშვათ ესე. ეს ნაწილი ბატონო. ბარკალი თუ გადანახსენე. ბარკალი. ნინო, რა ფერ დევივით გლიჯავ ყველაფერს. გადიქეთ მიაუ და ჯანდაცი. რა ფერ კულტურულად ჭრის ნახე. მოდით ისეთ ვაჭამოთ ცოტა. ცოტა კანი ვაჭამოთ კატას. ა კატა. ბიზნესიც ავაწყეთ. სუნელის ბიზნესი გვაქვს. 7 ბანკა გაიყიდა გუშინ ნინო. 7. სექტემბრისთვის იმედი მაქვს რომ აიწევს გაყიდვები. დიახ. ბანკაც უნდა გავზარდოთ. გავზარდოთ ბატონო. მოთხოვნილების გაზრდასთან ერთად რა ფერა კონცერტებზე რომ ამბობენ მაყურებელთა მოთხოვნით. ხომ იყო მაშინ? კი ბატონო. ზრდით ბილეთების რაოდენობას. ბილეთების რაოდენობას. აა კატა, ნუ შემჭამე ერთი. ჭამე. გადირია.